ჩვენი ვიეტნამური თავგადასავალი დასასრულს უახლოვდება. ამ გადაცემაში ვესტუმრებით ვიეტნამის სავიზიტო ბარათი ცნობილ ჰალონგის ყურეს და გვექნება რამდენიმე მასტერკლასი. დაგვრჩა კიდევ ერთი ადგილი, სანახავი. განსაკუთრებული ალბათ ყველაზე, იმიტომ რომ უბრალოდ დავძებეთ, რომ ვიეტნამში რის ინახვა შეიძლება. ამ ადგილის ფოტოები და ვიდეოები ამოვარდა პირველ რიგში. თუმცა ამდები გავარესდა და რამდენჯერმე გადავწიეთ და გადმოვწიეთ, გადავანაცვლეთ ჩვენი გეგმა და აი დღეს და ხვალ გვაქვს შანსი, რომ რაღაც დოზი დავათვალიეროთ და მეგობრებს, რომ ამდის მერტები ხელს შეგვიწყობენ და ნახოთ ყველაფერს. რომლებიც არ გწყალობენ ჯერჯერ. საერთოდ არ გწყალობენ არასდროს, მაგრამ იქნებ ამჯერად გაბრუნდა კისი იყოს. გზაზე ვარ და ახლა მიკროავტობუსში დაახლოებით 1 საათში ჩავალთვე და ძალიან კარგად მოძრაობთ, ძალიან კომფორტულად. ჰანოიდან წამოვედით, არის 160 კილომეტრი ჰალონგ ბეიმდე. რაღაც მეძვარ. 20 ლარი ღირდა სულ ბილეთი ერთი. ერთი ადამიანი ძალიან კომფორტულად ჩვიდა. წინ შედვარ. ძალიან ცოტა. მეც ჩვენ გამოვხდილება. ბიძია წინ დავჯდები და იქნება. დაახლოებით ასე გამოიყურებოდა ჩემი დიალოგი მძღოლთან, არ ვიცი რა ენაზე, მაგრამ ესე მშვენივრად კარგად გზავრობთ. ჩავედით ჰალონგში და დავბინავდით სასტუმროში. ამინდი გვიწყობს ხელს და სანაპიროზე გამოვედით ზის ჩასვლის სანახავად. სანაპიროდან ჯადოსნური ხედები იშლება. ზის ხივები კიდევ უფრო ალამაზებს არემარეს. იმედი გვაქვს, ხვალინდელი მოგზაურობა კიდევ უფრო საინტერესო იქნება. ავტობუსით მივედით პორჩში, საიდანაც ჩვენი საკრუიზო გემი გავა. თელ ტერიტორიაზე უამრავი ადამიანი ირევა. ძალიან პოპულარული ადგილია. მცირე ლოდინის შემდეგ ჩვენი გიდი გემისკენ გავგვიწვა. დავიკავეთ ჩვენი ადგილები და მზად ვართ ულამაზესი ადგილების აღმოსაჩენად. მივდივართ ჩვენი ერ კრუიზში. წინა გამოცდილები და როდესაც ლისონზე ვიყავით, იმასთან შედარებით ბევრად კარგია, იმიტომ რომ არც ყანყალებს, არც სხვა რამე გვაწუხებს და მშვენიერი ხედებითაც ვთქმებით. წყნარი მშვიდი ცურვა გვაქვს. კი, ამასთან საკმაოდ კარგი ლანჩიც ჰქონდა, ზღვის პროდუქტები, იდიები, ვაფეხები, სხვადასხვა ტრადიციული საჭმელი და ჯერჯერობით ძალიან მოგწონს ყველაფერი. ჰალონგის ყურე სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ჰანოიდან 200 კილომეტრში მდებარეობს. ყურე მოიცავს 3000-ზე მეტ კუნძულს, მღვიმეებს, სხვადასხვა ზომის და ფორმის კლდეებს. ამ კლდეების კირქვები 500 მილიონი წლისაა. ფართობი კი 1500 კვადრატული კილომეტრია. ხმელეთიც და წყალქვეშა სამყაროც ხასიათდება ბიომრავალფეროვნებით, სადაც ათასობით განსხვავებული სახეობა ბინადრობს. კვლევებმა აჩვენა, რომ ეს ტერიტორია მრავალი ათასი წლის წინ პრეისტორიული ადამიანებით იყო დასახლებული. რამდენიმე კუნძული დღესაც დასახლებულია. კუნძულების დაახლოებით ნახევარი 1996 წელს ეროვნულ პარკად გამოცხადდა. 1994 წელს იუნესკომ ეს კუნძულები მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეიყვანა. ორსართულიანი გემი არის, ორივე სართულზე არის რესტორანი განლაგებული, ასევე გამოსაცვლელი ოთახები, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა ვესტუმროთ ერთ-ერთ ლამაზ სანაპიროს, სადაც დაგვრჩება ჩვენი საცურაო კოსტუმები. მეორე სართულიდან ძალიან კარგი ხედი უნდა იყოს და წავიდეთ, ავიდეთ, ახლა ვნახოთ რა ხდება. ჰალონგი ნიშნავს ადგილს, სადაც დრაკონები ეშვებიან. ლეგენდის მიხედვით, კუნძულები ღმერთების გამოგზავნილი დრაკონების პირიდან გადმოცვენილი ძვირფასი თვლებისგან წარმოიქმნა. ლეგენდა ნამდვილად შეეფერება რეალობას და ზუსტად ასახავს ჰალონგის ყურის სილამაზეს. ინტერნეტით შემოთავაზებული ბევრი ვარიანტიდან ჩვენ ავარჩიეთ ტურ, რომელშიც კრუიზით რამდენიმე კუნძულის მონახულება შედის. პირველი გაჩერება სუნგსოტის კარსტული მღვიმეა. ნაშკრობა არის ეს წესით, მაგრამ
არის კიბეზე ასვით და საოცარი საცობი. საცობი ხო ამას კი. 1 კილომეტრია გასავლელიო და ასეთი ტემპით რამდენიმე საათი დაგჭირდება და სათუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ახლა სეზონი არ არის, სპეციალურად ავარჩიეთ ეს პერიოდი, რომ ნაკლები ხალხი ყოფილიყო, მაგრამ როგორც ჩანს აქ სულ ბევრი ხალხია. იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობაა ეს რაღაც აქტივობა ისმის ესეც, მაგრამ მედია კარგოს. ეს არის ჰალონგის ყველაზე დიდი გამოქვაბული. სადაც ახლა მივდივარ. 10000 კვადრატული მეტრი არისო. საკმაოდ დიდია და ასევე დიდია მისი მონახულების სურვილი. თარიცხი. და წინ და უკან ბუდიალი არ დაიწყოთ ლაიკო. ნახევარ საათი გელოდებით ადგილზე ვოდე. ნახევარ საათი არ გონი ავიდეთ, მაგრამ და სუქსოტის მღვიმე, რომელსაც ასევე სიურპრიზის მღვიმეს უწოდებენ, 1901 წელს ფრანგებმა აღმოაჩინეს. მოულოდნელობა არის პირველივე განცდა, რაც აქ შესვლისას გეუფლებათ. ეს ნამდვილი ხელოვნების ნიმუშია, თავისი სტალაქტიტებითა და სტალაგმიტებით, უზარმაზარი დარბაზებით და ბილიკებით. როგორც გიდმა გვითხრა, ამ ადგილის მოსანახულებლად საუკეთესო დრო ოქტომბერი-დეკემბერია, როცა ჰაერში ტენიანობა დაბალია. მღვიმე ორ ნაწილადაა გაყოფილი. პირველს მოსაცდელი ოთახი ეწოდება. ეს დიდი დარბაზია თავისი უნიკალური კლდოვანი წარმონაქმნით. მღვიმის მეორე ნაწილში მოსახვედრად მიუყვებით ვიწრო ბილიკს, რომელსაც ჩავყავართ ეგრეთ წოდებულ შვიდ სასახლეში. აქ უამრავი კლდოვანი წარმონაქმნია, რომელთაც ადგილობრივები სხვადასხვა ცხოველს ამგვანებენ. არსებობს ლეგენდა, რომ ღმერთი გიონგი საუკუნეების განმავლობაში იცავდა ადგილობრივებს მტრისგან. როცა თავისი საქმე დაასრულა, მან ამ გამოქვაბულში თავისი კვალი დატოვა. ცხენზე ამხედრებული მხედარი, უზარმაზარი ხმლით. იმის შესახსენებლად, რომ ის ნებისმიერ დროს შეიძლება დაბრუნდეს, თუ ხალხს ისევ დასჭირდება. დროთა განმავლობაში ცხენზე ამხედრებული მხედარი სტალაქტიტები დაიფარა და მხოლოდ მისი მიახლოებული სილუეტი გადარჩა. მღვიმიდან გამოსვლისას არაჩვეულებრივი პანორამა იშლება. იმდენად შთამბეჭდავი და მშვენიერია, ალბათ არასდროს მოგბედრდებოდა ამ ხედებით თკბობა. მაგრამ დროა შეხვედრის ადგილზე მივიდეთ. დაბრუნდეთ ბორტზე და განვაგრძოთ კუნძულების აღმოჩენა. ერთი შეხედვით კირქვის მთები ისეთ შთაბეჭდილებას ტოვებს, თითქოს ერთგვაროვანი გარემო და ხედები ერგვი, მაგრამ რომ დააკვირდები, ყოველი მათგანი თავისი ხასიათით და სილამაზით გამოირჩევა. შემდეგ კონძულზე პატარა აქტივობა გვაქვს დაგეგმილი, რისთვისაც აუცილებელია სამაშველო ჟილეტების ჩაცმა. შემდეგ კი გასეირნება ნავით. ქონდა ორი არჩევანი, ან კაიაკი, ან ეს, მაგრამ ახლა საკმაოდ ცივა. და საკმაოდ მანძილიც არის და კაიაკს ვამჯობინეთ, რომ ისევ ნავით შემოსულიყავით და გავივლით რამდენიმე მღვიმეს. ცოტა ცუდი ორგანიზებაა, იმიტომ რომ მთელი ქაოსი გამოვიარეთ, რომ ჩამსტარიყავით, მაგრამ იმედია უკვე გზა ბევრად კარგი იქნება. კაიაკში აშკარად არ მოგვეწონებოდა. არა, თან გამორიცხულია, რომ არ დასველდე კაიაკში და ისეთ ცივა, ხა ისეთი ცივი ქარი უბერავს, რომ წყალი არ უშრებია, მაგრამ არ გვიღირსა ეს მზე და სანაპირო. ყველაფერი წინგელოდება დარწმუნებულია. იმედია. ახლა კი დავტკბეთ. მღვიმეში გაზრომის შემდეგ კლდეებს შორის არსებულ ბუნებრივ აუზში აღმოჩნდით, სადაც უამრავი ნავი და კაიაკია. ამინდი საგრძნობლად შეიცვალა. სიცივის და ქარის გამო ისეთი სასიამოვნო აღარაა. კარგი ამინდის შემთხვევაში რომ იქნებოდა. აქვე მაიმუნები ბინადრობენ. ისინი ხალხ მრავლობას და კამერის წინ პოზირებას მიჩვეულნი არიან. საჩუქრებსაც იღებენ მოგზაურებისგან. ძალიან საყვარლები არიან. ტურის ბოლო აქტივობა ერთ-ერთ კუნძულზე, ტიტობზე გადასვლა,
ზვაში ცურვა და გზის აბაზანების მიღება უნდა ყოფილიყო, მაგრამ არც მზია და საკმაოდაც გრილა, ამიტომ ამ აქტივობაზე უარი ვთქვით და უბრალოდ ცოტას დავისვენებთ სანაპიროზე. კუნძული ტიტოპი გამოირჩევა სანაპიროს ფორმით, რომელიც ახალ მთვარეს ჰგავს. ირგვლივ საოცრად ლამაზი ლურჯი წყალი უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ნავების სიმრავლის გამო ამღვრეულია. ცუდი ამინდის მიუხედავად, ალბათ დაგვეთანხმებით, რომ ხედები მართლაც ჯადოსნურია. უნდა აღინიშნოს, რომ ტურის შეზენის გარეშე ამ კუნძულებზე მოხვედრა ფაქტობრივად შეუძლებელია. ტურის მიმდინარეობისას კი შეზღუდული ხარ დროში და ბოლომდე ვერ ტკვები ამ საოცარი ადგილებით. თუმცა ბედნიერები ვართ, რომ მიუხედავად არაერთხელ შეცვლილი გეგმისა, ბოლოს მაინც მოვახერხეთ აღმოსვლა და დათვალიერება. ახლა გეზი ნაპირისკენ გვაქვს, იქიდან კი ჰანოიში დავბრუნდებით. ვიეტნამის კულტურა არის განგრძობითი ტრადიციების გობელინი, რომელიც გადაეცემა თაობიდან თაობას. სწორედ ამიტომ ქვეყნის დატოვებამდე ძალიან გვინდოდა კულტურული ტური შეგვეძინა და რამდენიმე ტრადიციული ვიეტნამური ნივთის შექმნის პროცესს გავცნობოდით. ერთ-ერთ ტურისტულ კომპანიაში მივაგნით ჩვენთვის საინტერესო ტურს. დღეს ამინდი არც ისე სასიამოვნოა. ვინაიდან ძირითადად შიდა სივრცეებში ვივლით, ეს ხელს ვერ შეგვიშლის. პირველ რიგში კვერცხის ნაჭუჭის მოზაიკის ხელოვნებას გავეცნობით. თუ პირველად გესმით ხელოვნების ამ მიმდინარეობის შესახებ, არცაა გასაკვირი, ჩვენს ვიეტნამში გავიგეთ მის შესახებ. სულ რაღაც 40 წუთში მოვედით ერთ-ერთი ვიეტნამელი ხელოვანის სახელოსნოში, სადაც ვეზიარებით ვიეტნამური მოზაიკის ამ ტექნიკას. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ესეთ მომზადებულ ნახატს უნდა წავუსვათ. ესეთი ნივთიერება, რომელიც ცოტა არის სახიფათო ჯანმრთელობისთვის და მაინც და მაინც ნუ ჩაის უთქავ თუ ასე გვითხრეს. იმის შემდეგ, როდესაც ამას წავუსვამთ უკვე მზა ფორმას, უნდა ჩავდოთ კვერცხის ნაჭუჭი და დაეპრესოთ და ესე გამოვა ნახატი. იმედია გამოგვივა ყველაფერი კარგი. ლაკის ტექნიკით ხატვა დაახლოებით 400 წელს ითვლის. ნამუშევრების შესაქმნელად ძირითადად გამოიყენება ბამბუკი, ხე, კვერცხის ნაჭუჭი და სპეციალური წებო. წებოს დამზადებას სპეციფიური ტექნიკა და დიდი დრო სჭირდება. საკმაოდ სახიფათოა ჯანმრთელობისთვის, ამიტომ აუცილებელია პროფესიონალმა მოკიდოს ხელი მის დამზადებას. როგორც გაგვაკითხილეს, მაქსიმალურად სქელი უნდა იყოს. და თუ სადმე თხლად შევამჩნევთ, ვცდილობთ, რომ გამოვასწოროთ, რათა ნაჭუჭების ჩაკრობას თუცა დავიწყებთ. ყარად რომ იყოს ყველაფერი. თითქმის დავასრულე კუთხეების წასვლა, ნავ რაღაც კუთხეები და ამჩი შესასწორებელი. მოგვიტანეს ასეთი პატარა ჩაქუჩები, რომელიც უნდა მოკაკონოთ, ჩაუპრესოთ. მოკლედ 1 საათიანი კაკუნის შემდეგ ტადამ! მე მგონი ლამაზი გამოვიდა რა. ეს საჩუქრად მიგვაქვს. მეც დავასრულე. იმის გათვალისწინებით ყოველთ უნიჭოვარ ესეთ რაღაცეებში. პიკელისტისთვის გონი არც ისე ცუდი გამოვიდა.
ერთ-ერთი ტრადიციული ვიეტნამური ნივთი არის კონუსური ქუდი. აზიაში ფართოდ არის გავრცელებული მსგავსი ქუდები, თუმცა კონუსური ფორმა მხოლოდ ვიეტნამურს აქვს. აქ ქუდებს უძველესი დროიდან ატარებდნენ. პირველ რიგში, როდესაც იღებენ ამ ფოთლების მოსავალს, ფეხებით გებიან ზედ და პრესავენ. იმისთვის, რომ გამოშრეს კარგად, წვენი გამოვიდეს და შემდეგ უკვე, როდესაც გამომშრალია და როდესაც მოვიდა დრო ქუდების გაკეთების, ასე უნდა გაშალონ. ქუდები სხვადასხვა მცენარის ფოთლისგან კეთდება, როგორიცაა პალმა, პანდანი, ბამბუკი და ჩალა. ზოგი ფოთოლი თხელი და ნაზი, ამიტომ ზოგჯერ ფენებს შორის ბამბუკს იყენებენ. ამგვარად ის გამძლე და წყალგაუმტარიხდება. ფურცლის გაშლის შემდეგ აუცილებელია მისი ბოლომდე გასწორება. ამისთვის ვაუთოებთ ფოთლებს. მასპინძლები გვაჩვენებენ ქუდების დამზადების პროცესს. ჩვენ კი უკვე დამზადებულ ქუდებს ვაფორმებთ. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. მოვხატეთ ეს ქუდები, თან ნახეთ როგორ კეთდება. ეს არის ირას ნამუშევარი, რომელიც ძალიან ლამაზია. აი, რა შემეხება მე? მე როგორც ხატვაში ყოვლად, არ ვიცი, არ შემიძლია ხატვა ზოგადად. რა შემეძლო ის გავაკეთე? საქართველოს დროშა, წლევანდელი წელი, მოგზაურის ბიურის დაწერა ვცადე და ჩემი სახელი გლოვარი. ვიეტნამის ტაძრებში შეხვდისთანავე თვალებში გვხვდება საკმევლების კვამლი და საოცარი სურნელი. ჰანოისთან ახლოს არის რამდენიმე სოფელი, სადაც ამ საკმევლებს ხელით აკეთებენ და მთელ აზიასა და სხვა კონტინენტებს ამარაგებენ. ამ სოფელში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, საკმევლების შექმნის ტრადიცია უკვე 10 წელზე მეტს ითვლის. ძირითადი საკმევლის ფერი წითელია, თუმცა სხვადასხვა ფესტივალის დროს ამზადებენ მწვანესა და ყვითელს. საკმეველის დამზადების ტექნოლოგია ასეთია. ბამბუკის ხეს ჭრიან ტყეში, შემდეგ მას გარკვეულ ზომებზე ჭრიან და ტბაში ათავსებენ, სანამ გარკვეულ კონდიციამდე არ დალდება. ამის შემდეგ იწყება მისი დაჭრა, დამუშავება, დახარისხება, შემდეგ ისევ დამუშავება. ასე გრძელდება რამდენიმე კვირა. საკმეველს ამზადებენ როგორც ტრადიციული, ისე თანამედროვე მეთოდით. ჩვენც ვიღებთ მონაწილეობას ამ პროცესში. შემდეგ კი გვაქვს შესაძლებლობა ეზოში გავისეირნოთ, სადაც ფერადი საკმევლებია. ამ ადგილს ფოტოსესიებისთვის იყენებენ, რაც არცაა გასაკვირი, ულამაზესი გარემოა. ჰანოის ქუჩებში გადაადგილება ძალიან უხწონს. თავიდან ეს ქაოტური მოძრაობა გვაფრთხობდა, მაგრამ უკვე მივეჩვიეთ და ჩვენც ამ დიდი არეულობის ნაწილად ვგრძნობთ თავს. ჰანოის ქუჩებში სიარულის დროს ყურადღება მივაქციეთ ამ უცნაურ სახლებს. ყველა ქუჩა აბსოლუტურად აი ესეთი ვიტრო სახლებისგან შედგება. ვიეტნამში ძალიან ძვირი ყოფილა უძრავი ქონების გადასახადი, მაგრამ რაში ყოფილა საქმე? ეს გადასახადები ითვლება არა ფართობის მიხედვით, არამედ იმის მიხედვით, თუ რა სიგანის არის სახლი. ამიტომ ძალიან ხშირი შემთხვევა არის, როდესაც მხოლოდ ერთი ოთახი არის ამ ვიწრო სახლებში და ასეთი დერეფნული სტილის შენობებია. ფრანგული გავლენა ჰანოიში შეიმჩნევა. საიგონის მსგავსად, აქაც ხვდებით ფრანგული არქიტექტურისთვის დამახასიათებელი ელემენტებით აშენებულ ნაგებობებს. ახლა მოვედით ქრისტიანულ ტაძარში, რომელიც 1884-86 წლებში აშენდა. ეს ტაძარი არის ყველაზე ძველი ქრისტიანული ტაძარი მთელ ჰანოიში. ჩვენ კვირა დღეს არ გვიწევს აქ ყოფნა, მაგრამ როგორც გავარკვიეთ, კვირაობით მესაზე უამრავი ადამიანი მოდის და ესწრება. თუმცა ვიეტნამელებისთვის სულ სხვა დატვირთვა აქვს, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი შეხსენება ფრანგული ოკუპაციის, რომელსაც არასდროს არ დაივიწყებენ.
ჩვენ მოგზაურობის განმავლობაში არაერთი გოთური ეკლესია ვნახეთ, მაგრამ ევროპულისგან განსხვავებით აქ შეიმჩნევა აქაური გავლენაც, იმიტომ რომ ერთი შეხედვით ჩანს, როგორი განსხვავებულია, ბევრად სხვანაირი ქვა არის, თუმცა რა თქმა უნდა, მთავარი სტილი, როგორც ახასიათებს ნოტრ-დამს, დაცულია. ქუჩაში სერნობისას ადგილობრივი ტრაფიკების კერძების დაგემოვნება იაფი და მოსახერხებელია. ახლაც ერთ-ერთ ადგილობრივ კვების ობიექტში შემოვედით. პატარა შესვენება მოვიწყებთ და შემოვედით ერთ პატარა ადგილას, სადაც შევუკვეთეთ ადგილობრივი ვიეტნამური სენდვიჩი, რომელსაც ჰქვია ბანმი. აი ესეთი ფორმის არის უფრო წვრილებიც. მთავარი ინგრედიენტი არის ხორცი, ძირითადად, თუმცა არის ვეგეტარიანულიც, გააჩნია როგორ იგნებავთ, და არის ესეთი პატარა ფრანგულ ბაგეტებში. ფრანგულში, იმიტომ რომ ისეთი გავლენა ჰქონდა საფრანგეთს ამ ქვეყანაზე, რომ მათ შორის 70%-ზეც აისახა და შემოვიდა როგორც ბაგეტი, კარაქი, ასევე არაყის კერძები მაგალითად საფრანგეთთან შემოვიდა და ძალიან გემრიელი სენდვიჩია, რასაც დავაგემოვნებთ ახლა. აგუბაჩოს. ვიეტნამში რამდენიმე ადგილას დავაგემოვნეთ ბანმი. უნდა ითქვას, რომ ყველგან განსხვავებული გემოვნების, მაგრამ ამავდროულად უგემრიელესია. ქუჩაში მომზადებული ამ ვიეტნამური სენდვიჩის ფასი სულ რაღაც 2 ლარიდან იწყება. ამ სერნობაში მოვედით ერთ ლამაზ ადგილას, რომელსაც პატარა საინტერესო ისტორიაც აქვს და თქვენც მოგიყვებით. აი ამ კონძულს ახლა აქედან რომ მოჩანს, ადრე გამოიყენებოდა უბრალოდ სათევზაოდ. ჩვეულებრივი ხალხი მოდიოდა და თევზაობდა. 1400-იან წლებში აქ აშენდა პატარა კოშკი, რათა იმპერატორს და სამეფო კართან დაახლოებულ ადამიანებს კომფორტულად ეთევზავათ. მოგვიანებით 17-18 საუკუნეებში აქ აშენდა დამატებითი შენობა და გადაიქცა პაგოდად, ტაძრად, რომელიც მოგვიანებით გაქრა. თუმცა ფრანგების მმართველობის პერიოდში მუსიკოსი, რომელიც ფრანგებისთვის მუშაობდა, მიიღო ნებართვა, რომ აქ კვლავ აეშენებინათ კოშკი და ყოფილიყო ეს იმ სახით, როგორც ახლა არის დღეს. ჩვენი ვიეტნამური დღიური აქ სრულდება. იმედი გვაქვს, გაგზნობინეთ ამ მომაჯადოვებელი ქვეყნის სურნელი. შემდეგ გადაცემაში ვიწყებთ მოგზაურობას ტაილანდში. წინ ეგზოტიკური თავგადასავლები გელოდებათ. არ გამოტოვოთ.